Pasuhops ekibi. Საღამოშუდობისა ეთერშია გადაცემა პასუხობს ექიმი, მე კი მისი წამყვანი დოკა ბაღათურია ვარ. ქვეყანაში არსებული მძიმე ეპიდვითარების ფონზე სულ უფრო და უფრო რთული ხდება ოჯახის ექიმებთან დაკავშირება. Სწორედ ამიტომ რეგიონალურ მაუწყებელთა ალიანსი ადგილობრივი ტელევიზიების ჩართულობით ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით გთავაზობთ გადაცემას „პასუხობს ექიმი“. თქვენს კითხვებს კვალიფიციური მედპერსონალი პირდაპირ ეთერში უპასუხებს. გარდა ამისა, უნდა შეგახსენოთ ისიც, რომ გადაცემაში ექიმებისა და ეპიდემიოლოგების ჩართულობა საქართველოს დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტრო უზრუნველყოფს. Ამასთან ერთად უნდა შეგახსენოთ ისიც, რომ ნებისმიერი კითხვით COVID-თან დაკავშირებით შეგიძლიათ მოგმართოთ ცხელ ხაზზე 557 37 31 37 და პირდაპირ ეთერში დაუსვათ შეკითხვები ექიმებსა და ეპიდემიოლოგებს, ან გამოაგზავნოთ კითხვები მეცხრე ტალღის Facebook გვერდზე და ჩვენ აუცილებლად გავაჟღერებთ თითოეულ მათგანს პირდაპირ ეთერში. Დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი კი არის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის ხობის მუნიციპალიტეტის დირექტორი შორენა საბახტარაშვილი. მოგესალმებით, ქალბატონო შორენა. მადლობას გიხდით გადაცემაში მონაწილეობას რომ მიიღებთ. მოდით მოკლედ რომ მიმოვიხილოთ ზოგადად COVID ვითარება. რა მდგომარეობა ამ ეტაპზე ხობის მუნიციპალიტეტში? როგორია კლინიკებში მომართვიანობა? რამდენად მაღალია ვაქცინაციის დონე და ასე შემდეგ. ანუ ზოგადად რომ ვისაუბროთ COVID-ის სურათის შესახებ ხობის მუნიციპალიტეტში და ზოგადად სამეგრელო ზემოსვანეთში. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ამჟამად მდგომარეობა დამაკმაყოფილებელია. აი ამ ტალღამ, რაც იყო ომიკრონის ტალღამ, უფრო დაღმავალი გახადა ეს ტალღა და შედარებით მომართვიანობაც და შემთხვევებმა იკლო. Tu manam de talghis dasatsqishi davshot 24 saatis gamoobashi qo 110 115 150 shemtkhova es chveni rayonistvis patara rayonia mogekhseneba zalyan bevria bol 24 saatis gamoobashi 2 3 5 6 shemtkhova daakhloebit aseve iklo momartvianobam klinikebshi zalyan bevri covid klinika saministros mier dakhururia imito ro amis sajiroeba ararsebos საწოლფონდები არის ძალიან თავისუფალი, არის კლინიკები, სადაც არის ძალიან მცირე რაოდენობა უკვე პაციენტების და რაც ომიკრონის ტალღა დაიწყო, ხომ? ომიკრონის შედარებით მშვიდი მიმდინარეობით ხასიათდება და აი თუ გართულება წავიდა ისიც საშუალო სიმძიმით, ეს სულ იყო 1%. ამჟამად საწოლები თავისუფალია. გასაგებია, ქალბატონო შორენა, თქვენ როგორც ახლა ჯანდაცვის ცენტრის დირექტორი, წარმომადგენელი ხო საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის, თქვენი სუბიექტური აზრი როგორია? რამდენად მიგაჩნიათ, რომ ეს მდგომარეობა, რაც ახლა არის საქართველოში, ანუ შემცირებული კორონავირუსების ვარიანტების გამოვლინება, რამდენად შეიძლება ვივარაუდოთ, ან გქონდეთ ამასთან დაკავშირებით თქვენი სუბიექტური აზრი იმის შესახებ, რომ ეს უკვე შეიძლება ითქვას, რომ პანდემია ის დასასრულია და გადავდივართ რაღაც ახალ ფაზაში, ენდემიის ფაზაში მაგალითად? ასე ვერ ვიტყოდი, იმიტომ რომ ეს ბოლო ორი წელი გაჩვენა COVID-19-ის მიმდინარეობამ, რომ ძალიან ხშირად მუტირებს თვითონ COVID-19-ის ვირუსი და იწვევს სხვადასხვა შტამებს. ამ ბოლო დროს ევროპაში შეინიშნება ახალი შტამი, რომელსაც დელტა მიკრონი უწოდეს. ერთ კიდევ არ არის ეს შტამის შესწავლილი, რაც გამოიწვევს როგორი სიმძიმით გახდება მიმდინარე. ამიტომ ის რეკომენდაციები, რაც არის ჯანდაცვის სამინისტროს მიერ მოწოდებული, დისტანციის დაცვა მაინც პირბად, ეს აუცილებელია და პირველ რიგში, რაც დაამთავრებს COVID-19-ის პანდემიას, ეს არის ისევ და ისევ ვაქცინა. გასაგებია, ქალბატონო შორენა, კიდევ ერთი ძალიან საინტერესო კითხვა, რომელიც აქვს ჩვენს მაყურებელს, მდგომარეობ შემდეგში. რამდენად, ასე ვთქვათ, მუტირდება უარყოფითად ვირუსები? ანუ ახლა აგიხსნით, რასაც გულისხმობ, როდესაც ვირუსის ახალი შტამი იქმნება, მუტირდება, რამდენად არის ის უფრო მეტად მსუბუქი, ვიდრე წინა შტამები? ძალიან საინტერესო
საინტერესოა, უფრო მეტად სუსტია შტამი მუტირების შემდეგ თუ უფრო მეტად ძლიერდება. Აი ამაზე კითხვა, ამაზე პასუხი ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ მოსახლეობა ძალიან სადაო საკითხია, იმიტომ რომ აი ომიკრონი ხომ COVID-19-ის ერთ-ერთი მუტირებული ვარიანტი იყო და გამოირჩეოდა ძალიან სუბუქი მიმდინარეობით და ძალიან სწრაფი გადამდებლობით. Აი ახლა რომელსაც დელტა მიკრონს უწოდებენ, ეს არის დავიწყებული დელტა შტამის და ახალი ომიკრონის ვარიანტის ჰიბრიდი. Შერწყმული ვარიანტი. Არ არის ეს ვირუსი გამოკვლეული, იმიტომ რომ ევროპაში არის რამდენიმე შემთხვევა, მაგრამ ვარაუდობენ, რომ მას აქვს დელტა შტამის სიმძიმე და ომიკრონის გადადების სისწრაფე. Ას გამოდის, რომ საკმაოდ საშიში შტამი ყოფილა. Diak, tu ისე ვარ დავიცავით რეკომენდაციები და თუ ვაქცინაცია, არ ვიცი, მოსახლეობის გარკვეული პროცენტი არ იქნა აწრილი და იმუნური ფენა არ იქნა მოსახლეობაში. Რას გულისხმობს ვაქცინაცია, ქალბატონო შორენა, აუცილებელია თუ არა ბუსტერის გაკეთება თუ ორჯერ ვაქცინაც უკვე საკმარისია? Აუცილებელია ბუსტერის გაკეთება, მე პირადად ვარ ორჯერ აწრილი და გაკეთებული მაქვს ბუსტერი. Care ორი ორი 2020-დან რაც დაიწყო პანდემია, ინფიცირებული არ ყოფილა. გასაგებია, გაგიმართლოთ, ძალიან კარგი. ინფიცირებული თებერვლის თვეში გადავიტანე ძალიან სუბუქად. Და მე ვფიქრობ, ეს ყველაფერი არის ვაქცინისა და ბუსტერ დოზის დამსახურება. Იმიტომ რომ ძალიან სუბუქად, თითქმის უსიმპტომოდ გადავიტანე ეს ვირუსი. გასაგებია, ანუ ვაქცინაციის ასე ვთქვათ მნიშვნელობას უსვამთ ხაზს. Აუცილებელია, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე კარგი მონაპოვარი, რაც მედიცინას მსოფლიო მედიცინის არსებობის ისტორიაში მოუგონებია, იმიტომ რომ ისეთი დაავადებები უკუაგდეთ ამ ვაქცინაციით, როგორიცაა განსაკუთრებით საშიში ინფექციები, თუნდაც პოლიომიელიტი, დიფთერია, წითელა, რომელიც ძალიან ძნელია. რამდენად არის მსგავსი სახის ასე ვთქვათ ვირუსები, ბაქტერიები, როგორიც არის წითელა, წითურა და ასე შემდეგ, რამდენად არის ესენი კოვიდზე უფრო ასე ვთქვათ მძიმე? Რამდენად ახასიათებს მათ უფრო მძიმე მიმდინარეობა? ევრად უფრო მძიმე. ეს ახალი იყო ჩვენს რეალობაში კოვიდი, მაგრამ წითელასაც აქვს. ეს არის მოგეხსენებათ ბავშვთა ინფექციები და აუცილებელ ბავშვებში ბევრად მეტად მძიმე და გართულებით მიდის, ვიდრე აცილებელ ბავშვებში. ვაქცინაცია არ არის 100%-იანი დაცვა ინფექციისგან. უბრალოდ ვაქცინაცია ბევრად აიოლებს და ინფექციური დაავადებების მიმდინარეობას. წითელასაც აქვს საკმაოდ კი, ბატონო, წითელასაც აქვს მისი გართულებები, განსაკუთრებით აუცილებელ ბავშვებში, მაგრამ საბედნიეროდ გეგმიური აცრები, რუტინური აცრები, რასაც ჩვენ ბავშვთა ასაკში ცოტა პანდემიამ შეგვიშალა ხელი, თორემ მოცვა საკმაოდ მაღალი იყო და ეს ვერაგი ინფექციური დაავადებები ნამდვილად არ ხდება და არის ძალიან იშვიათი შემთხვევა. გასაგებია, მადლობა ქალბატონო შორენა. ახლა გადავალ ჩვენი გადაცემის შემდეგ ბლოგზე, რაც გულისხმობს კითხვა პასუხს. ჩვენ დაგვიგროვდა დღის განმავლობაში საკმაოდ ბევრი კითხვა, რომ ზოგიერთი მათგანი მეორდება, რადგანაც ადამიანებს, რა თქმა უნდა, მსგავსი ტიპის კითხვები აქვთ. Მე რამდენიმე მათგანს დაგისვამთ, იმიტომ რომ ჩვენს მაყურებელს იმედი აქვს, რომ ამ უმწურავ პასუხებს მიიღებენ თითოეულ კითხვაზე. მაშასე მაშინ დავიწყოთ თქვენის ნებართვით. Პირველი. მოგესალმებით. მაწუხებს მაღალი წნევები, რით შეიძლება დავირეგულირო, ან რა შეიძლება იყოს გამომწვევი მიზეზი? ოგწერს ჩვენი მაყურებელი. ამ შემთხვევაში არ ვიცით, ეს არის თუ არა კოვიდის მიმდინარეობა, არც ის ვიცით, არის თუ არა პოსტკოვიდი. უბრალოდ აწუხებს ადამიანს მაღალი, სავარაუდოდ არტერიული წნევები. რა შეიძლება ასე დროს ურჩიოთ? გასაგებია, პოსტკოვიდური მიმდინარეობის დროსაც არის წნევები ძალიან ხშირი შემთხვევებია. საერთოდ წნევა რამდენიმე მიზეზით არის არტერიული წნევა გამოწვეული. შეიძლება იყოს გულ-სისხლძარღვთა სისტემის დაავადებით, შეიძლება იყოს თირკმლის მიერი. ამიტომ პირველ რიგში პაციენტს ურჩევ, რომ გაიკეთოს გამოკვლევა, დაადგინოს უნდა მისი გამომწვევი მიზეზი და ამის შემდეგ ოჯახის ექიმის დანიშნულებით შემდეგ უნდა შეუდგეს მის მკურნალობას. დაუშვებელია წნევის დროს თვით მკურნალობა, იმიტომ რომ ვიცით, რომ მაღალი არტერიული წნევები საკმაოდ ბევრ გართულებას იწვევს ჩამწელობისთვის და საშიშია და პირველ რიგში მიზეზის დადგენა აუცილებლად, ეს გამოკვლევები დგინდება და შემდეგ ოჯახის ექიმის კონსულტაციით გარკვეული მედიკამენტის მიღება. გასაგებია, მადლობა ქალბატონო შორენა. ესე იგი, აუცილებლად გვჭირდება ოჯახის ექიმის ჩართულობა მსგავს სიტუაციაში. წავიკითხავ შემდეგ კითხვას. გამარჯობა, რაიმე განსხვავებული სიმპტომი თუ ახასიათებს ახალ შტამს დელტა მიკრონსო? აი უკვე არის. ვაი, თავიდანაც ვთქვი, რომ ეს არ არის შესწავლილი ჯერ
Sul 17 შემთხვევა ევროპაში დაფიქსირებული და საფრანგეთში 3 შემთხვევა. Ce ra clinicas გამოავლეს არავინ არ იცის. Ნახოთ თუ გითხარით კიდევ რომ ეს არის ჰიბრიდული შტამი ძველი დელტასი და ახალი ომიკრონის, თუ მას დელტა შტამის თვისებები გამოადგა. Დელტა იყო საკმაოდ მიჩით სერიოზული მიმდინარეობის მძიმე და გამოიწვია ძალიან გარდაცვალებაც გართულებები თუ გადადების სისწრაფით ნახოთ ჯერ საბოლოოდ ამაზე მეცნიერები შეჯერდებიან ალბათ დააკვირდებიან მის მიმდინარეობას და რა კლინიკა და სავარაუდოდ ექნება იგივე კლინიკა რაც ახასიათებდა კოვიდს. გასაგებია, მადლობა გადავალ შემდეგ კითხვაზე. გამარჯობა, მაწუხებს პოსტკოვიდური მშრალი ხველა, როგორ შეიძლება ამის გაქრობაო აინტერესებს ჩვენს მაყურებელს. Post-covid-uri მშრალი ხველა. Ეს არის ძალიან ხშირად პაციენტებში, თუ ეს ომიკრონით არის გამოწვეული. Ეს არ არის იქნება ფუტვისმიერი ხველა არავითარ შემთხვევაში. Ეს იქნება ძალიან ხშირად ომიკრონის შემდგომ რჩება ფარინგიტი, რომელიც იწვევს მშრალ ხველებს. Მშრალ ხველას, განსაკუთრებით საღამოს. Რა შეიძლება ამისთვის მოვიმოქმედოთ? Არა შეიძლება მოვიმოქმედოთ ამისთვის. Არის ძალიან ისეთი მედიკამენტები ძალიან არ არის საჭირო ძალიან ძვირადღირებული მედიკამენტები მივიღოთ. Მაგალითად, აი როცა არის მშრალი, თუ ეს ძალიან შემაწუხებელი ანტიბიოტიკი შეიძლება მივიღოთ 1-3 დღე, განსაკუთრებით აზიტრომიცინი, რომელიც უხდება ამ ხველას 3 დღის განმავლობაში. Როცა არის მშრალი ხველა, უნდა მოხდეს დანოტივება სასუნთქი გზების, ამიტომ საღამოსაცებში აუცილებელია ქაცვის ზეთი, ერთი სუფრის კოვზი და იოდინორის 2-3 წვეთი, რომელიც აბსოლუტურად საკმარისია იმისთვის, რომ დოთა განმავლობაში ალაგდეს. ქალბატონო შარენა, ჩაგეკითხები თუ შეიძლება, მსგავსი ტიპის ანუ ნაერთის მიღება შიგნიდან უნდა მოხდეს თუ უბრალოდ სავლები შეიძლება გავიკეთოთ? Savlebi შეიძლება გაკეთდეს იოდინორის 2-3 წვეთით, savlebi სავსებით საკმარისია, იმიტომ ვინაიდან ეს არის ყელიდან გამომდინარე. Მადლობა. გადავალ შემდეგ კითხვაზე. არ მაქვს კოვიდი, უბრალოდ მაინტერესებს გულის ყრუ ტკივილი, თითქოს გიჭერს რაღაც და გაძნელებულად მუშაობს და გეღლება პერიოდულად ფეთქავს, თითქოს რაღაცნაირად, თითოჯერ პერიოდულად გაკრავს ხოლმე, ნუ წერს ჩვენი პაციენტი და აინტერესებს ალბათ სავარაუდოდ რასთან შეიძლება ეს ასოცირდებოდეს. იმიტომ რომ კითხვა არ არის ბოლომდე დასრულებული. Tu ეს არის გაჩნია პაციენტს აქვს თუ არა მაღალი არტერიული ჰიპერტენზია. Თუ მაღალი არტერიული ჰიპერტენზიაა ეს ყველაფერი გამოწვეული, პირველ რიგში მან უნდა დაირეგულიროს არტერიული წნევა. Თუ არტერიული წნევით არ არის გამოწვეული, პირველ რიგში უნდა მიმართოს კარდიოლოგს და ამისათვის აუცილებელია ელექტროკარდიოგრამის გადაღება. ელექტროკარდიოგრამის მონაცემების შემდგომ პაციენტი შესაბამის სპეციალისტ მიმართავს და ამის მიხედვით მოხდება ტკივილის კუპირება. ეს შეიძლება რამდენიმე რამით იყოს გამო, არ არის სავალდებულო, ეს იყოს მაინც და მაინც გულით გამოწვეული, გულის პათოლოგიით გამოწვეული ტკივილი. ამიტომ მიზეზი აუცილებლად გასარკვევია. პირველ რიგში მიმართოს ოჯახის ექიმს, აუცილებელია ელექტროკარდიოგრამა. გასაგებია, მადლობა. გადავალ შემდეგ კითხვაზე. კოვიდს თუ ახასიათებს ალერგიაო, წერს ჩვენი მაყურებელი და საკმაოდ კარგი კითხვაა. Არა, კოვიდს ალერგია. კოვიდის მიმდინარეობის პერიოდში შეიძლება მოხდეს ალერგიული გამონაყარი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეს იყოს ალერგია. И ковидის მიმდინარეობის პერიოდში კორნალობის ფონზე ეს ალერგიული გამონაყარი ჩაცხდება და პაციენტი შემდეგ გამოჯავრთელების შემდეგ ჩვეულებრივ მშვიდად უდგება ნორმალურად ცხოვრებას. ასე რომ ковиდი ალერგია არა. გასაგებია. წავიკითხავ შემდეგ კითხვას. თუ ომიკრონი მეტნაკლებად მშვიდობიანად მიმდინარეობს, 82 წლის ქალს, რომელიც აცრილია, მაგრამ ყველა პერიოდულად შემაწუხრებლად უძლიერდება, დალიოს ანტიბიოტიკი თუ არაო და თუ დალიოს რომელიო, გვეკითხება ჩვენი მაყურებელი. კი ბატონო, უნდა დალიოს. კოვიდის გართულება არის, აი განსაკუთრებით ომიკრონის შემთხვევაში, ეს არის ზედა სასუნთქი გზები, რომელიც არის დაინტერესებული ამ დროს, აუცილებელი ანტიბიოტიკის მიღება. ძალიან შემაწუხებელია ეს ყველა,
მეს ძინა საუბარშიც აღნიშნე, აზიტრომიცინი 3 დღე. Схва антибиотики საჭირო ნაკლებად. გასაგებია, მადლობა. წავიკითხავ შემდეგ კითხვას. გამარჯობა, არ მაქვს ომიკრონი, თუმცა მაწუხებს ძლიერი გაუსაძლისი თავის ტკივილები და რით უშველო წერს ჩვენი მაყურებელი. Თავის ტკივილით რამდენიმე მიზეზით არის გამოწვეული. ეს შეიძლება იყოს ჩვეულებრივი შაკეტი, ხო? Tu ești arătăciuleblu, am asez coleva cine bai este zepiradara. Tu ești arătăciuleblu și eu mașii și să vă mișim cornalul, bătă neuropatologa consultație. Am îți om, avut și ne bismere ma pacient ma. Simptomii gămum ce am mizezi unda, e zeba sorom şemdek, mas muzevno ce să vă mișim cornal. Ibatono, gasa gebie calbatono, şorenag mica da valşum de kit xaze, camar juba, omicron ista mizdros, sisclis gas kelebi saşeşroiba ramdena darisau, cu kit xaba çeni maqurebel. Eșari ჩვეულებრივი COVID-19 ვირუსი, რომელიც აბსოლუტურად ყველა შტამი COVID-19-ის იწვევს სისხლის გასკელებას გარკვეული პროცენტულობით. Აი როგორც ყველა მიცის და ყველა ინფორმირებულია დედიმერის მომატებას, ამიტომ ვირუსის გადატანის შემდეგ მისი ანალიზი აუცილებელია. გასაგებია, წავიკითხავ შემდეგ კითხვას. გამარჯობა, დღეს დამიდა სტურდა კორონა, მაქვს სიცხე 39. წამლების მიღების შემდეგ ჩამოვიდა, თუმცა ისევ ამიწია და რა შეიძლება მოვიმოქმედო, წერს ჩვენი მაყურებელი. Tu სიცხე ჩვეულებრივ თანახლავს საუალდებლო არ არის, 80% მიდის მაღალი ტემპერატურა. Tu სიცხე გრძელდება, tu 39, აქ მას 38 და მეტი ამ შემთხვევაში არის პარაცეტამოლი მიზანშეწონილი, მაგრამ თუ პარაცეტამოლს ექვემდებარება და სიცხის დაწევა მიდის და ეს ხდება 2-3 საათის განმავლობაში, აქ ანტიბიოტიკის ჩართვა საჭირო არის. მაგრამ როცა სიცხის დამწევი საშუალებები არ მოქმედებს, პარაცეტამოლია, იბუპროფენია, ბევრი რამე სხვა, რომელსაც ხებულობენ პაციენტები და არის ამ დროს მიზანშეწონილი, იმ შემთხვევაში აუცილებელია ანტიბიოტიკი. გასაგებია, მადლობა ქალბატონო შორენა, გადავალ შემდეგ კითხვაზე. გამარჯობა, პოსტ ომიკრონისეულ დაღლილობას, თავის ტკივილს, მეხსიერების დაქვეითებას და ქრონიკულ დაღლილობას როგორ ვებრძოლო, წერს ჩვენი. Დროთა განმავლობაში გაივლის აუცილებლად, პაციენტების 80% უჩივიან ამ ჩილს, აუცილებლად დროთა განმავლობაში. Არის თუ არა რაიმე სახის ფიზიოთერაპიები საჭირო იმისათვის, რომ გამოკვლევები აუცილებელია, მაინც ინსტრუმენტალური გამოკვლევები აუცილებელია. კერძოდ რა სახის? დაღლილობა. სიარული სუფთა ჰაერზე ეს აუცილებელია, ჯანსაღი კვება. Ეს აუცილებელია და პოსტ კოვიდური ინსტრუმენტალური გამოკვლევები. ესე იგი გამოკვლევები და ცხოვრების ჯანსაღი წესი. აუცილებელია ცხოვრების ჯანსაღი. გასაგებია, მადლობა ქალბატონო შორენა, გადავალ შემდეგ კითხვაზე. ძალიან გთხოვთ, მირჩიოთ გულის აჩქარებაზე, რა დავლიო, ძალიან მეღლება ხოლმე, ვარ 20 წლისო, წერს ჩვენი 20 წლის მაყურებელი. 20 წლის ბავშვი, რომელსაც აქვს გულის აჩქარება და ფრიალი, ეს არაფრით არ შეიძლება იყოს რამე გულის პათოლოგიით გამოწვეული. მას აქვს ისეთი ასაკი და თუნდაც ამ დროს ნებისმიერი კორვალი, ნებისმიერი კორსიზის ტაბლეტი. ის არის სუბნივ. Შეიძლება იყოს სტრესისგან, ნერვული ფონისგან გამოწვეული? რა თქმა უნდა, მაგრამ თუ მას ეს ტაბლეტები არ შველის და ეს არ ხდება ნერვულ ფონზე, მაშინ სხვა გამოკვლევები უნდა ჩაეწეროს, ძირითადად ფარისებრი ჯირკვლის გამოკვლევა უნდა. გასაგებია, მადლობა ქალბატონო შორენა, მე დაგემშვიდობები, წარმატებებს გისურვებთ და ჯანმრთელობას აუცილებლად. მადლობა, კაი ხარ. Კარგად იყავით, დღევანდელი ჩვენი გადაცემა კი ამით დასრულებულია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობები და შეგახსენებთ, რომ ნებისმიერი კითხვით COVID-თან დაკავშირებით შეგიძლიათ მოგუმართოთ ცხელ ხაზზე 557-37-37 ან გამოაგზავნოთ შეტყობინების სახით კითხვები მეცხრე ტალღის Facebook გვერდზე და ჩვენ აუცილებლად თითოეულ მათგანს გავაჟღერებთ პირდაპირ ეთერში. მადლობა. Пасухопс Экимен.